გამარჯობა. მოკლედ, მეგობრებო, გავაკეთოთ კარტოფილი ფრი. ბატონო დავით, გიყვარს? რა მიჭამია? თაზო შენ გიყვარს? კი. გიჭამია, გიჭამია კი არა, მაკდონალდს უმაგაზარა ჭამ? მაკდონალდს არა. არა, ხო? მეტყობა რამე რამეს რომ ჭამ. <laughs> ჰაერზე მუშაობს ჩემი ბავშვი. მოკლედ მეგობრებო, არსებობს ფრანგული ეგ ფრი, მე რაც ვიცი რა. ამერიკული. ეს დიზელი. ბელგიური. ეხლა ვართ კასპის რაიონში, სოფელ სასირეში და გავაკეთებ ჩემი რეცეპტით და რახან ამ ადგილს გაკეთება დავარქვათ სასირეთის ფრი. მაგის დედაც ა შენ რა სიტყვი? მაგარი. მოკლედ კარტოფილისგან კეთება ეგ ამბავი, რთული არაფერი არ არის. კეთების დროს კარტოფილზეც ვილაპარაკოთ. კარტოფილზე იცი რაღაცეები? ნუ კარტოფილია ვიცი. საიდან არის აბა? მიწიდან. არა. ჩვენმა წინაპრებმა იცოდნენ კარტოფილი? არა. აბა რა იცოდნენ? რავი, სხვა რამე იცოდნენ. ანუ ამერიკიდან შემოიტანეს, კი, ამერიკიდან სამშობლო არის ამერიკა. რა ქვია იმას? სახელი დამავიწყე. ქრისტეფორე კოლუმბი. ხო, ქრისტეფორე კოლუმბი.